Telecompania Tanam Gzaulis Etershia sa informatsio gamosheba Miachikom Chedlishvili var gamarjoba. Telavis municipalitetis sopel kondoltam debare sakonlis permashi ori adamiani mokles mokluli tsolkhmari sopel Kuchatanshi mtshorebi 46 tslis Georgi Jibiashvili da 43 tslis Maka Zurabashvili arian. Izini ramdenime tvia sopel kondolshi natesavis kutnil nakrdzalshi mushaobdnen. Mat natesavebis informatsiit imis gamo rom ojakhi ekonomiurad gaqirvebulia da bankis kredits ixtis svenakhi gaqides rashits 30000 dollari gadauxades. Ert-erti versit tsored Stanha Gahdam Kulelo bis Mizezi. Tremsi Romel Samawe obiecte i odasak mebuli madgan pulsit hovda. Saura odu dauna shawe odstat otmetic lis mama kacia Romel Mats Mokululi Tolkmris. Natesawe bist kmit jir sat samlavicha ushas hasmelci shemdeki ikim kopi mati teksmetic lis kalishuli gagoja. Mashem de grad Stanha Vermigo, Gibia shuli skutni li jaragidan Tolkmars esrola. Dacinoma kalma polizia și darekoa muaherha saura odu dauna shawe ki shemtkovis adgilidan mimala. Saura Damnașavec arsulși mzime danașauzi a nasamartlevi poliția mas am drum de edzeps. Shegaxsenebt rom Mokhtar Pakce gamuzeba sisqlis samartlis kodeksis asmerve muhlit mimdinareobs rats ganzrax mkvlelobas gulisqmobs. Vigața i romțrem si cada ima dați hrile solița da cmariți, dar ariți didi ube dureba da. Și le ide da buli au dat mi ore sar tulze. Baș scobici sconda puli. Da unde gamuzarvi sahit? Dacă hrila este, rogur și idzile, bo doi este, sa zic, kim koleloba. Au hrila, Coca-Cola, zbotla și da, od kviaru este, nu, male da idzine, beno da izgogo, ide ravi, ramde idzile, sa te kusmeti idzile, sa, magla me ori sa tulze da ubija, da od kviaru, še nim șoblebi, male da ih od sebi, anu da, tkvenco, puli, ora, puli, geco dineba sa dari. Nu sa gariđo, da nari, ogont, sa idva ci da nari, mosul, ik sa gariđo și eu. Ce avem de dat topi gaisle, de bau sud care am bavi, araze gaisrole topio da, ara pe haier și gaisrole. Tavi acus, tavi acus, mama cât mă hoidrili toia, calzi am ubero beci a dat rilio. Da, gul muceli aco, imbit muceli și ața aco, rave mă hoidrili. Da, ai ușalut, zalian ganat gure bule biarian, ai amaze sau barit zalian tulian am dilat. Arăm si, o tavi se vele botnene, isinice, isinice, ravi tavi da, na memere ramoh da arvici. Ravi am obine, am iar gamegi, iar adres polelo bazei cu cicheșiu. A ech la gavige, am la paraxida. Georgi, o pizza ce mi-de, da ce mi-ți ma rugurți gaviget, venea și gaukidia. Te spul conia ta. Da, da, es pizza ce mi-i o zedam hedul, urat că vă sacțeu, da, da, da. Es pici, au dat mțremsat. Și da, si tu roasi la ricon, da, ambici schelpas. Te trebuie ambici, mă rog, da, gulat, es puli, da, gegma uce, da, ceai din es sazareli ambau. Dres sopel tetrclebis mosahleobis vaccinaciis procesi Telavši Qambarašvilis klinikaši gaimarta. Municipalitetis meris muadgilem Pikria Qushitašvilma ahal ambebtan imunizaciis procesis mnišvneloba šiaphasa da ganatsxada rom pandemiis damartshebis ertad-erti sašualeba vaccinacia. Shegaxsenebt rom sakoordinatsio sabchos gadaqvetilebit 50 tsels gadatsilebuli pirebis atsris tsamakhalisebeli programa tebervlis bolomde imokmedebs, kholo 50 tselze mot sakartvelos nebis Mier Mokala, că suinți booster dozit aițreba, ți-a halise bismiznit, asilari da erițreba. Premieris inițiativit, hdeba vaccinații procesis, asetuat, pula de ți-a halise ba, vaccinații psurul tatuis, este heba ormuzdat, el scade țile bula de mie neps, omle biți piruela de dozit aițrebian, da sa curvelia vaccinaris neba oplobiti, da Mokala kebi modian, registrir debian. Da, იწრებიან მთელი მუნიციპალიტეტის მასშტაბით. Პირველი და მეორე დოზი დაცრის შემთხვევაში ისინი მიიღებენ ამ ბათვის კუთვნილ ორას ლარს.
ხოლო ვინც booster doza-ს გაიკეთებს, მისთვის არის გამოყოფილი 100 ლარი. მიმდინარეობს ვაქცინაციის მარათონი თელავის მუნიციპალიტეტში, როგორც სხვა მუნიციპალიტეტებში. დღეს ვიმყოფებით ყამბარაშვილ კლინიკაში და მობილიზებულად გამოყვანილი იქნა 10 წლების მოსახლეობა და აიცრებიან სამივე ტიპის ვაქცინაა წარმოდგენილი, Sinopharm, Sinovac და Pfizer. Ტარდება პირველადი აცრაც, მეორადიც და booster doza-ც. Შემდეგ აქცია მობილური ჯგუფით გადავინაცვლებ ტარდება სოფელ ნაფარეულში. Შემდგომ სოფელ სანიაროში. Ძალიან კარგია. ძალიან კარგად. თან მასაც უკრებენ 200 ლარი თან კიდე სიკვდილის გადამარჩენენ. სუყელა უნდა აიცრას, მოვიდანა და აიცრა. Როგორი ეპიდ სიტუაციაა კახეთში? დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის კახეთის რეგიონული განყოფილების უფროსის ნელი ხიზანიშვილის განცხადებით, კახეთში ეპიდ სიტუაცია გართულებულია, ხოლო ინფიცირებულთა სტატისტიკამ ბოლო დღეებში რეკორდულ ნიშნულს მიაღწია. კახეთის რეგიონში დღეის მდგომარეობით 9684 COVID-დადებითი შემთხვევა ფიქსირდება, აქედან სტაციონარში 222 ინფიცირებული მკურნალობის კურსს გადის. ექიმი ინფექციონისტი შოთა რაინაული ვარაუდობს, რომ წელს ქვეყანაში ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება. მისი თქმით, ომიკრონის შტამი თანდათანობით დაკარგავს მიმდინარეობის სიმძიმეს და დაავადება სეზონურ ვირუსთა ემსგავსება. Მეპიდ სიტუაცია კახეთში, ისევე როგორც მთელ საქართველოში, არის დაძაბული და რჩება დაძაბული. Ბოლო დღეებში ვიფიქსირდება მაქსიმალური ციფრები COVID დადებითი შემთხვევების. Დღეს მაგალითად კახეთის რეგიონში დადასტურებულია 1101 შემთხვევა დადებითი. Ეს ყველაზე მაღალი მაჩვენებელია ბოლოს კვირის ბოლოდან დაიწყო, გასული კვირის ბოლოდან და დღეს ჯერჯერობით ინარჩუნებს ასეთ სტაბილურ მაღალ ნიშნულს. Ყველა ერთად, ვინც კვავს ახლა დაინფიცირებული კახეთში, ეს არის 9684 ადამიანი. აქედან სტაციონარში იმყოფება 222 ადამიანი. Ანუ მიუხედავად ასეთი მაღალი გავრცელებისა, ჰოსპიტალიზაციის მაჩვენებელი გვაქვს მაინც საკმაოდ დაბალი და ეს ძალიან კარგია. ვირუსი თვითონ თავისი ცხოვრების სტილით, ლოგიკით შემცირდება და გავალთ ბოლოში, იმედი მაქვს, რომ წელს უკვე მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება მდგომარეობა, რადგან თანდათანობით თუ დაკარგავს სიმძიმეს დაავადება გადავა იმ რანგში, რაშიც ძალიან ბევრი ვირუსული დაავადებაა, ეს სურდოს და კუნთების ტკივილის და მსუბუქი ცხელების რანგში და ჩვეულებრივ ყოველდღიურ რუტინად იქცევა. Თელავის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ბოლოს ხდომაზე, რომელიც 28 იანვარს გაიმართა, დეპუტატებმა სოციალური და ჯანდაცვის მუნიციპალური პროგრამების დადგენილებას დაუჭირეს მხარი. დოკუმენტის მიხედვით, თელავის მუნიციპალიტეტში 2022 წელს 18 პროგრამა იმოქმედებს, მათ შორის 11 სოციალური დახმარების და 7 ჯანდაცვის. Როგორ მუშაობს აღნიშნული პროგრამები, ვის შეუძლია ამით სარგებლობა და სოციალური ფონიდან გამომდინარე იგეგმება თუ არა ახალი პროგრამების დამატება უახლოეს მომავალში? Ამას ჩვენი გადაცემის სტუმრისგან, თელავის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრ ეკა ონიკაძესგან გავიგებთ. მოგესალმებით, ეკა. მოგესალმებით. Მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავიწყოთ საუბარი, ეკა. Როგორც უკვე აღნიშნა, საკრებულომ სოციალური დახმარების და ჯანდაცვის 18 მუნიციპალური პროგრამა დაამტკიცა. ამასთან ერთად არსებობს დახმარების სხვა სახელმწიფო პროგრამებიც. აი, თქვენ როგორც დეპუტატი, ყველაზე მეტად რომელ ქვე პროგრამას გამოყოფთით, როგორც ყველაზე საჭირო თელავის მუნიციპალიტეტისთვის და საინტერესოა რატომ? Მოგესალმებით, გავაგრძელებ ჯერ ვაქცინაციის თემას და მოსახლეობას მოუწოდებ კიდევ, რომ ვაქცინაცია გავაგრძელო და ინტენსიურად ჩავერთოთ იმუნიზაციის პროგრამაში. რაც შეეხება თელავის მუნიციპალიტეტის სოციალური და ჯანდაცვის მიმართულების პროგრამებს, რამოდენიმე ქვე პროგრამაზე გავამხვიე ყურადღებას, დავიწყებ იმით, რომ ჯანდაცვის და სოციალური მიმართულების ბიუჯეტი დაახლოებით ჩარჩანდელთა შედარებით 13%-ით გაიზარდა. Მართალია, არ არის ახალი ქვე პროგრამა, თუმცა ვმუშაობთ ახალ ქვე პროგრამაზე, ამაზე შემდგომ მოგახსენებთ. ვიტყვი, ყურადღებას გავამახვილებ რამოდენიმე ქვე პროგრამაზე, რომლის ბენეფიციართა რაოდენობა გაიზარდა და გაიზარდა აგრეთვე ის თანხა, რომელთაც ბენეფიციარები იღებდნენ. ამ ეტაპზე სოციალური დახმარების 11 ქვე პროგრამა მუშაობს, რამოდენიმე ქვე პროგრამაზე გაუსვალ ხაზს, ეს არის
ახალშობილთა ბავშვთა ოჯახების ერთჯერადი დახმარების სხვა პროგრამა, რომელში მონაწილე ბენეფიციარების თანხა გაიზარდა. ეს ეხება სოციალურად დაუცველ მოსახლეობას, რომელთა სარეიტინგო ქულა შედარებით დაბალია და შეადგენს ასიათას არ უნდა აღემატებოდეს. ამ შემთხვევაში პირველი ახალშობილის თანხა შარშანდერთან შედარებით 400 ლარამდე გაიზარდა, მეორე ახალშობილის თანხა გაიზარდა 500 ლარამდე, ტყუპების შეძენის შემთხვევაში თანხა ერთჯერადი დახმარების თანხა 800 ლარამდეა, ხოლო სამი ტყუპის დახმარების შემთხვევაში 1200 ლარამდე. საინტერესოა ერთ-ერთი ქვეპროგრამა, რომელიც სახელმწიფო პროგრამაც არსებობს, ეს არის 0-დან 1 წლამდე ასაკის ბავშვთა ხელოვნური კვების პროდუქტებით დაფინანსების ქვეპროგრამა, რომელიც შარშან 80 ლარის ოდენობით იყო და გულისხმობს სოციალურად დაუცველი ოჯახების მონაცემთა ბაზაში რეგისტრირებული ისეთი ოჯახების ბავშვების დახმარებას 0-დან 1 წლამდე, რომელთა სარეიტინგო ქულა 65000-ამდეა. ამ შემთხვევაში შარშან დახმარება იყო 80 ლარის ოდენობით, წელს ეს თანხა 150 ლარამდე გაიზარდა. ეს ორი თვის მოცულობაშია ეს თანხა გათვალისწინებული, თუმცა უნდა ხაზი გაუსვა სახელმწიფო პროგრამასაც, კვების ვაუჩერით უზრუნველყოფის სახელმწიფო პროგრამას, რომელიც ასევე ითვალისწინებს ამ ბავშვებისთვის 0-დან 1 წლამდე ასაკში დაფინანსებას 80 ლარიანი ვაუჩერის. როგორც ხედავთ, დიახ, გისმენთ? ოღონდ სასურველია ეკა კამერა ჩართათ, იმიტომ რომ კამერა გაითიშა, როგორც მე ვხედავ. გესმით ჩემი ხმა ეკა? თქვენი. აჰა, კადრი უკვე ჩანს. მადლობა, ხედავთ ხმაც? მინდა ხაზი გაუსვა ამავე ქვეპროგრამის, სახელმწიფო პროგრამის არსებობასაც და მთავარი პრობლემა არის, რომ ქვეპროგრამის შესახებ ინფორმაცია არ აქვთ მოსახლეობას, ამიტომ ეს ორი თვის თანხა, რომელსაც მარტო მუნიციპალიტეტი აფინანსებს, თუ არ მოხდა მათი სახელმწიფო პროგრამაში ჩართვა, ბავშვების დახმარება შედარებით პრობლემატური გახდება. ამიტომ მოუწოდებ ოჯახის ექიმებსაც, მუნიციპალიტეტის, სოფლის რწმუნებულ წარმომადგენლებსაც, რომ ამ პროგრამის შესახებ ინფორმირებულების გარდა მოვახდინოთ, რათა ბავშვები, რომელთაც ჭირდებათ ხელოვნური კვებით უზრუნველყოფა, არ დარჩენ ამ პროგრამის მომსახურების გარეშე. შემდეგ მნიშვნელოვანი, რაც მოხდა წლევანდელი ბიუჯეტში ჯანდაცვის პროგრამის მიმართულებით, ეს არის, რომ გაიზარდა ერთჯერადი სამედიცინო მომსახურების მიწოდების თანხა, რაც შარშან 1500 ლარის ნაცვლად გაიზარდა 2000 ლარამდე. ქვეპროგრამით სარგებლობა შეუძლიათ სტაციონარული, ამბულატორიული და სარეაბილიტაციო მომსახურების დაფინანსებისათვის, გამოიყენონ გარდა სტომატოლოგიური მომსახურებისა. ამ სამ მიზნეჯგუფასაც წარმოადგენენ სოციალურად დაუცველი ოჯახების მონაცემთა ბაზაში შესული მოსახლეობა, რომელთა სარეიტინგო ქულა 150000-ზე ნაკლებია და მათ შეუძლიათ მიიღონ შარშან განსაზღვრული 1500 ლარის ნაცვლა, წელს უკვე 2000 ლარის ფარგლებში მომსახურება და პაციენტების მხრიდან გადასახდელი თანხის 80%-ით მომსახურება ხდება და ამ მომსახურების მიწოდება უნდა მოხდეს 2000 ლარის ფარგლებში. ამავე დროს გაიზარდა აგრეთვე მასში ჩართული ბენეფიციარები და მისი მომსახურების მიმწოდებლები იქნებიან აგრეთვე, უბრალოდ მომსახურებით მოსარგებლეები იქნებიან აგრეთვე ომისა და თავდაცვის ძალების ვეტერანები. კეთილი, ეკა, სანამ განაგრძობდეთ და სანამ უფრო სიღრმეებში შევიდოდეთ, თქვენ ახსენეთ სოციალურად დაუცველთა ბაზა და მიდგომა, რომ თელავის მერია სწორედ სოციალურ თუ ჯანდაცვის პროგრამებს ძირითადად ყურადღებას აქცევს მათ, ვინც ამ ბაზაში არიან. თუმცა სულ უფრო ხშირად ისმის საუბარი იმის შესახებ, რომ ხანდახან რეალობა სხვანაირია, ვიდრე ეს რეიტინგებით არის ბაზაში.
Da, ხშირად ბევრად მეტი ადამიანი საჭიროებს მუნიციპალურ დახმარებას, მუნიციპალურ პროგრამების სარგებლობას, ვიდრე ეს მათ ყოველდღიურობაზეა, ყოველდღიურობიდან გამომდინარე, ვიდრე რაღაც სხვადასხვა მეთოდით დათვლის გამო. Აქ გულისხმობ ტელევიზორი, ნათხოვარი ტელევიზორი მათ შორის და მსგავსი რაღაცები. Ხომ არ თვლით, რომ მიდგომაც უნდა შეიცვალოს თელავის მუნიციპალიტეტში და თავად მუნიციპალიტეტმაც გადაამოწმოს თავისი პოტენციური ბენეფიციარების მდგომარეობა? Რამდენადაც ვიცი, შეიცვალა თვითონ სოციალური სააგენტო. Კლავ ტექნიკური ხარვესი გვაქვს, როგორც ხედავ. Acum mă gândesc la suet, cu rolul imis cardarom e ca unica ziaris. Telaus municipalitatea și sacrebulus ceuri, am avut dros aris ojahi sekimi, da, mes misurom, as beuria damiani urecaus, schoade schoak ituit, cen gaurisket, e ca și chartua, magram, mai însarunano, primitorul, mai intereseps. Ექიმის თვალით დანახულის პროგრამები, სოციალური პროგრამები, რაც თელავის მუნიციპალიტეტში არის, როგორ მუშაობს, ან როგორ უნდა მუშაობდეს. ეკა გესმით ჩემი, ხმა? Ისმა, მესმის, მაგრამ პრობლემა მაქვს. Კლავ ვიდეოსთან, კადრთან გვაქვს პრობლემა, როგორც მე ვხედავ. Da, acum mă gândesc la ce se întâmplă, am venit greșit, telecompania Tanam Gzauris, Eterši, da, îți trebuie să consultați o gadacema, rodiseț, echimi, infecționiste, bihșirad, gadacemi, spirda pireterši, iknebianda, mă gândesc la astul kitweps, spirda pireterši, upasuheben, kitweps, romelic, vaccinația, infecții, gaurcelebas, omicrons, deltas, tu, escovic, hrame, ceheba. Amitom dialogul tău a fost trebuie să scădăcem a ucat chiarșe băi terși, da imediat maxrom magure băli mii grepsim că trebuie să pasuș. Am tocmai dat găsirea la ferma. Am eu tavoz op sau operatorul srom, că să ne găsești că se gădau de tăi când ce nu este debit, ca albătul necastan, ca și rze gasul ăsta, mi se terși și emoșe bas. Rogul a fost ben politicul, partea ebis, da, ara samtorobo, organizația ebis, adgilobrivic, armo madgele ebis, aerta și oriso politicul proceseps, ruset ucraini, stadzebul obis, ponzera eli sa cartulus. Ahaliam bebis, obiectiv și mohodrili, respondente ebis, scanța debit, mnișnelovani erom, sa aerta și oriso, sa zugadoeba activul de cea aertos, ruset ucraini situații, deescalații, procesirata, conflicti, scanța ebis, șesadzlo, saptrebi, tauidanic nesațile buli. Adgilobriv ebis, scanța debit, orieta sruvați, Ruset, საქართველოს შორის საომარი მოქმედებების დროს უკრაინამ საქართველოს მიმართ ღია მხარდაჭერა გამოხატა და ლოგიკურია რომ საქართველომაც მხარი უკრაინას დაუჭიროს. Უფრო მეტ სიუჟეტიდან შეიტყობთ. Როგორ აფასებენ პოლიტიკური პარტიების და არასამთავრობო ორგანიზაციების ადგილობრივი წარმომადგენლების საერთაშორისო პოლიტიკურ პროცესებს? Რუსეთ-უკრაინის დაძაბულობამ რა გავლენა შეიძლება მოახდინოს საქართველოსა და ნატოს ურთიერთობებზე? Თელავის დემოკრატიის სკოლის ხელმძღვანელის ნიკოლოზ შარვაშიძის განცხადებით, უკრაინა საქართველოს ოპტიმალური პარტნიორია და მისი ღია მხარდაჭერა მნიშვნელოვანია. დემოკრატიის სკოლის ხელმძღვანელის თქმით, მაშინ, როდესაც ჩვენი ქვეყნის ტერიტორიები ოკუპირებულია რუსეთისგან, საქართველომ უნდა დააფიქსიროს ღია მხარდაჭერა უკრაინის მიმართ და გაიაზროს იმ ქვეყნების მოთხოვნები, რომლებიც აქტიურად მუშაობენ დიპლომატიური გზით რუსეთის აგრესიულ პოლიტიკას დაუპირისპირდნენ. Როდესაც მთელი მსოფლიო გადართულია, რომ რაღაცნაირად მოხდეს დიპლომატიური შეკავება რუსეთის აგრესიული პოლიტიკის ამ ნაწილში, როდესაც ჩვენი ტერიტორიების დიდი ნაწილი ოკუპირებულია საქართველოს, ჩვენ არ ვახსენებთ ჩვენ თავს და ვართ ჩუმად და შესაბამისად ეს იწვევს იმას, რომ საქართველოს საკითხი ინაცვლებს უკან პლანზე. Საბედნიეროდ გაჟონა ინფორმაციამ თუ რა მიწერა ნატომ თქვა რუსეთს წერილობითი მოთხოვნების შესახებ და იქ საბედნიეროდ აღმოჩნდა, რომ
America da NATO ithoven rom rusetma autslunot unda gaiqvanon sakartvelodan jarebi da mishnolovani komponenti am dokumentshi is rom sarteshorso partnerobs vaxsovart da isini zrunavot chvenze partia drovas regionaluri tsarmomadgenelis Nino Gogolashvilis tkmit ruset ukrainis dazabulobam kidev ertkhel gaxsna shesadzleblobebis panjara rom ukrainastan ertad sakartvelos msoplio mashtabit diskussiis temashi dabrundes da NATOshi gatserianebisken khmedebiti nabijebi gadadges თუმცა ხელისუფლების არასწორი პოლიტიკის და მიდგომების გამო საქართველო მიმდინარე საერთაშორისო პოლიტიკური პროცესების მხოლოდ მაყურებელია და არა მონაწილე. Nino Gogolashvilis განცხადებით, სწორედ ამ ვითარებაში მნიშვნელოვანია საქართველოს ხელისუფლებამ რუსეთ-უკრაინის საერთო პრობლემაზე ხმამაღლა ისაუბროს. ნატოსთან ინტეგრაციის კუთხით საქართველოზეც დაიწყოს ისევ აქტიური საუბრები, რომელიც ბოლო წლებში ძალიან მიჩუმათებულია ჩვენი მთავრობის უნიათობის და არასასურველი პოლიტიკის გამო და ეს ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ასევე მნიშვნელოვანია ქართველი ხალხი გააქტიურდეს კიდევ ერთხელ უკრაინელი ხალხის დასახმარებლად. Solidarობა ყველაზე მნიშვნელოვანია და ჩვენ ვართ ქვეყნები, რომლებიც ერთმანეთის პრობლემა გადაბმულია ერთმანეთის პოლიტიკაზე და ერთმანეთის გარეშე ფონს ვერ გავალთ, ამიტომ ერთად დგომა და სოლიდარობა ყველაზე მნიშვნელოვანი. Პარტია ქართული ოცნების რეგიონალური კოორდინატორის ბენო გეგეჩკორის განცხადებით, საერთაშორისო პოლიტიკური პროცესების საგრძნობლად დაძაბულია და მნიშვნელოვანია სიტუაციის დეესკალაცია დიპლომატიური გზებით მოხდეს. Მისი თქმით, საერთაშორისო საზოგადოება უნდა გაერთიანდეს, რომ რუსეთ-უკრაინას შორის დაძაბულობა განიმუხტოს და კონფლიქტი არ გამწვავდეს. Zogadat, დაძაბულია მდგომარეობა, ყველანი ხედავთ და აქტიურად არის ჩართული სხვადასხვა ჩვენი პარტნიორების მხრიდან დიპლომატია იმისათვის, რომ დეესკალაცია მოხდეს იმ რთული მდგომარეობის, რომელშიც სამწუხაროდ იმყოფება მთელი საერთაშორისო საზოგადოება. საქართველოს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ისევე როგორც ამ მსოფლიოს შემადგენელ ნაწილში, ჩვენი ადგილი გვიკავია და რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნისთვისაც ომს ექნება თავისი შედეგები და ჩვენ ვართ იმ თაობის წარმომადგენლები, რომლებმაც 2008 წელი გამოვიარეთ და ნახეთ თუ რა შედეგები ჰქონდა ომს. შესაბამისად, ჩვენც და მთელი საზოგადოებაც უნდა იყოს მიმართული იქეთკენ, რომ კონფლიქტი არ დაუშვათ კონფლიქტი და მოხდეს დეესკალაცია ყველა მხრიდან. გამოკითხული ადგილობრივების ნაწილის თქმით, მნიშვნელოვანია ხელისუფლებამ უკრაინის მიმართ ღია მხარდაჭერა გამოხატოს, რადგან რუსეთი როგორც უკრაინისთვის, ასევე საქართველოსთვის საფრთხეს წარმოადგენს. Respondentemma 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომიც გაიხსენეს და განაცხადეს, რომ უკრაინამ საქართველოს მიმდინარე საომარი მოქმედებების დროს სრული მხარდაჭერა გამოუცხადა. თელავლების ნაწილმა კი ახალ ამბებთან განაცხადა, რომ უკრაინამ და საქართველომ ერთმანეთისგან დამოუკიდებლად უნდა დაალაგოს რუსეთთან ურთიერთობა. ერთ-ერთი არის ის უკრაინა, რომელიც დაგვეხმარა ადრე რუსეთთან ომში. ახლა ჩვენ ვართ ვალდებული, რომ დაუდგეთ მეგობრულად გვერდზე. Mago rive ქვეყანამ თვითონ გარკვეულ თავიანთი საქმეები. Ucraina მაჩიჩის, რუსეთ მაჩიჩის და NATO მაჩიჩის რო ომი თუ დაიწყო, რა შედეგიც იქნება, ბევრი ჩვენთაგანი კი არა, მე მგონი ვერანდღარ მოისწრება. არ უჭერო მხარს, გენაცვა. ფორმალურად მხარდაჭერა იმის ხსენების გარეშე რო აგრესორია, მე რე რა რო ქვეყანა მიწის, თელმა მსოფლიო მიწის რო აგრესორია. საქართველოს უნდა გააქტიურდეს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ უკრაინა არის ჩვენი მეგობარი ქვეყანა და თავის დროზე 2008-ში, როცა აქ საომარი მოქმედებები მიმდინარეობდა, უკრაინის პრეზიდენტი იყო თვითონ თავად ჩამოსული და გვერდში დაუდგა ქართულ ხალხს. ამიტომ ვფიქრობ, რომ აუცილებელიც არის ჩვენი ხელისუფლების მხრიდან მეტი აქტიურობა და გვერდში დგომა უკრაინის. ემზადება თუ არა მსოფლიო ახალი გეოპოლიტიკური გადანაწილებისთვის ამ ეტაპზე უცნობია. თუმცა ახალი ამბების ობიექტივში მოხვედრილი ადამიანების განცხადებით, მნიშვნელოვანია რუსეთ-უკრაინას შორის დაძაბული ვითარება დიპლომატიური გზით განიმუხტოს. მაშასე ჩვენ კვლავ ვუბრუნდებით თელავის მუნიციპალიტეტის სოციალურ და ჯანდაცვის პროგრამების შესახებ საუბარს და კვლავ სტუმართან საკრებულოს დეპუტატ ეკა ონიკაძესთან ერთად ვბრუნდებით. ეკა, გესმით ჩემი ხმა? კვლავ ტექნიკური ხარვეზი გვაქვს, როგორც ვატყობ, ცოტა ხანი კიდევ დაველოდოთ.
კეთილი, გასაგებია ყველაფერი. Მე აქვე დავმშთობები ეკას, ქალბატონიკას დიდ მადლობას გადავხდი მონაწილეობისთვის, თუმცა აქვე ვიტყვი, რომ ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ უახლოეს დღეებში კვლავ დაუბრუნდეთ ამ საკითხს და უფრო მეტი ვისაუბროთ იმ სოციალურ და ჯანმრთელობის პროგრამებზე, რომელიც აქვს თელავის მუნიციპალიტეტს ან აპირებს, რომ ქონდეს. Ასევე საინტერესოა მოქალაქეების მოსაზრება ამ საკითხზე, თუ რა უნდა იყოს კიდევ. Ჩვენი გადაცემა კი დღეს ამ მდგომარეობით დასრულდა. Მე გემშვიდობებით, ნახვამდის.